აქ ძალიან ცუდად ჩანს, იმიტომ რომ ფანქრით შესრულებული ნახატია. ნახატის ტექნიკურ მხარეზე ჩვენ არ გვქონდა საუბარი, აქ საუბარია იმ სიკეთეზე, რასაც თვითონ ინვალიდი კაცი, რომელიც ავარჯინებით დადის და იქ როცა ჩვენ ვნახეთ ნახატი, უკვე უკეთესად ეს კაცი ძალიან დიდი კაცი ჩანს, საოცრად ჯანმრთელი და ნათხოვრობს, წევს. და ინვალიდი კაცი ფულს აძლევს. ესე იგი, აქ არის ზნობისა და სიკეთის მაგალითი. ამიტომ შევარჩიეთ ჩვენ ეს ნახატი. მართალია, მხატვრული გაგებით დიდად კარგად ეს შესრულებული არაა, მაგრამ იმ თემას, რაც ჩვენ დავუსახეთ მოსწავლეებს, ძალიან კარგად პასუხობს ეს ნახატი. ამიტომ მივანიჭეთ ამ ნახატს პირველი ადგილი.